პროტოკოლი ევროკავშირის პროტოკოლი თქვათ ხო ევროკავშირის საბჭოს პროტოკოლი არ არის ვალდებული თქვას იმ ადამიანების გვარები და სახელები ვინც იღებდა მონაწილეობას ეს რა თქმა უნდა უნდა ეთქვა საქართველოს მხარეს ჩვენ საქართველოს მხრიდან არ ვიცით ვინ ღებულობდა ამ შეხვედრაში მონაწილეობას უბრალოდ იყო ნახსენები რომ ას არის საქართველოს თავრობის წარმომადგენლობა მაგრამ ზუსტად ვინ იყო რა ხალხი იყო ჩამოსული და ვის ესაუბრენ ხო მე როცა შევეკითხე პროტოკოლს ევროკავშირის საბჭოს პროტოკოლს მათ მითხრეს რომ უბრალოდ ეს იყო დელეგაციასთან ქართულ დელეგაციასთან საქართველოს თავრობის დელეგაციასთან შეხვედრა და ზუსტად პასუხი გამცეს რომ თქვენ ეს თითოეული ადამიანის პერსონის ვინაობა შეგიძლიათ გამოიკითხოთ და ინფორმაცია მიიღოთ საქართველოს საელჩოში და ახლა საქართველოს საელჩო ამას რამდენად იტყვის ეს უკვე მეორე მომენტია და საქართველოს საელჩო ამ ინფორმაციას არ გაცემს მე პრეცედენტები მქონია ესეთი შეკითხვა გამიგზავნია თქვა საქართველოს საელჩოში და საქართველოს საელჩოსაც გთქვია რომ იცით რა ეს საქართველოს დელეგაცია იყო მაგრამ თავს იკავებენ ყოველ შემთხვევაში იმ პიროვნებების დასახელებისგან ვინც ამ ესეთ შეხვედრებში იღებს მონაწილეობას. საერთოდ ფაქტი ერთია და მე ძალიან გული მწყდება რომ დღეს რატომღაც მეგონა რომ ქართული ოპოზიციის წარმომადგენლები იქნებოდნენ ბრიუსელში და რაღაც თავის ხმას მიაწვდენდნენ ევროკავშირს და ეს არის ცოტა დამაფიქრებელი გულდასაწყვეტი და აღსანიშნავია რომ აი არავინ არ მოვიდა გამანდელ შეხვედრაზე. მე მგონია რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ევროკავშირში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. მე ვიცი რომ ქართულმა დიასპორის წარმომადგენლებმა ევროკავშირის ევროკომისიის თავმჯდომარის სახელზე და იუსტიციის კომიტეტის სახელზე პეტიცია შეიტანეს აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის დიასპორის პატარა წვლილი და არა ქართული ოპოზიციის მე მაინც მგონია რომ ქართული ოპოზიციას უფრო მეტის გაკეთება შეეძლო აი ამ სიტუაციაში რაც არ გააკეთეს ან ვერ გააკეთეს ან არ გააკეთეს აქ რა თქმა უნდა კითხვები ისმენა